შემოდი. ქვეყანაში პოლიცია ღირსებას უნდა განასახიერებდეს. ზუსტად ასე მოიპოვება ხალხის ნდობა. იქ სადაც ეს არ არსებობს, მოქალაქეების უსაფრთხოებაზე საუბარიც კი ზედმეტია. ასეთი ქმედებები პირველ რიგში თავად პოლიციის ღირსებას ლახავს. არა აქვს მნიშვნელობა ადამიანმა რა დააშავა. თუ ის დამნაშავეა, ის უნდა დააკავო და კანონის წინაშე წარადგინო. მაგრამ არა ასე. მწოლიარე ადამიანს არ უნდა გაუსწორდე ფიზიკურად, ეს არ არის სამართალდამცავის საქმე. ყველა საჯარო მოხელეს, განსაკუთრებით სამართალდამცავ სტრუქტურებში, უნდა ახსოვდეს, რომ ძალაუფლება ეს არის პასუხისმგებლობა და არა უპირატესობა.